კონფერენციაზე განხილულ საკითხებს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შორის კრიტიკული შეფასება მოჰყვა. მითია თითქოს შესაბამისი პროგრამის გარეშე ფარატინა ქახალძე სახელმწიფოს მიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა წლად გამოცხადება ხელს შეუწყობს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მდგომარეობის გაუმჯობესებას. რეალობა კი ისაა, რომ ესადაც მსგავსი დოკუმენტები გამოიყენება ფასადად უმოქმედობისა იმ საჯარო მოხელეებისა და ორგანიზაციების მიერ, რომლებიც უშუალოდ არიან პასუხისმგებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მდგომარეობაზე. ამის შესახებ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელმა ნადირაძემ საინფორმაციო სააგენტო მედიამოლთან ინტერვიუში განაცხადა. მე მჭირდება ადაპტირებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩემი და ჩემი შვილის უფლებები დაცული უნდა იყოს. მე მჭირდება განათლების მიღების შესაძლებლობა. მინდა მე და ჩემი მეგობრებს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები.